გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მოგიმზადებთ კარტოფილის ღვეზელს ჩემი რეცეპტით და აუცილებლად კარგად გაამახვილეთ ყურადღება აუცილებლად ცომზე. ცომის მოსაზრელად მე ვიყენებ მარტო შვრიის რძეს, არ უმატებ არც წყალს, არაფერს მეგობრებო. რატომაც მაგასაც აგიხსნით. რძე უბრალოდ ცოტა უნდა შევათბოთ, არ უნდა გადადუხდეს, უნდა შეცხელდეს რა, შეთბეს ტემპერატურაზე, სიმიც ჩემი შვილისთვის ვხარშავდი. არ გაგიკვირდეთ. შევათბებ რძე და გადავიტან მოზრდილი სომის ჯამში, რათა ტევადობა ქონდეს, რომ ცომი კარგად ამოვზილოთ. როგორც იცით, ცომს ძალიან უყვარს დიდი ზომის ჯამები, იმიტომ რომ უნდა აფუძდეს კარგად. უმატებთ რძეს მარილს და შაქარს. შაქარი მაქვს 2 ჩაის გოვზი, საკმაოდ ჩავთვალე არის საკმარისი. მარილის 1/2 ჩაის გოვზი, ესეც საკმარისია, თქვენ შეგიძლიათ მეტი დაუმატოთ, თუ მეტი მარილიანობის გიყვართ. საფუარი ავიღებ მეგობრებო ნედლი, იმიტომ ხშირად ვიყენებ ნედლს. აქ მაქვს დაახლოებით 16-დან 18 გრამ საფუარამდე, ეს ჩემი აზრით ესეც საკმარისი არის ამ რეცეპტისთვის პირადად. კარგად უნდა დავფხვნათ. ავიღოთ ახლა ერთი ცალი კვერცხი, უნდა ვიმუშაოთ სწრაფად, რაც შეიძლება, რომ ცომის მასა იყოს დარჩეს თბილი. კარგად გავთქვიფოთ. ახლა ეს ვიდეოში გაჩვენებთ და იმიტომ მიწევს ნელა მუშაობა, რომ უნდა შევეცადოთ, რომ სწრაფად ვიმუშაოთ. კარგად გავთქვიფოთ ყველა ინგრედიენტი ერთმანეთში, რომ რეაქციაში შევიდეს. ახლა მე ავიღებ დაახლოებით 250 300 გრამ ფქვილს და დაიმახსოვრეთ, რომ თქვენი ფქვილის ხარისხიანობა დამოკიდებული არის ცომის რაოდენობაზე. დამიჯერეთ მეგობრებო, იმიტომ რომ ამ რეცეპტში მე გამოვიყენე დაახლოებით 550-600 გრამი ფქვილი ერთიანობაში. აი ამ სახის ფქვილი, მაგალითად იგივე რეცეპტი მომიმზადებია და გამომიყენებია 500 გრამი ფქვილი, ესეც გათვლილი მაქვს, გააჩნია ფქვილის ხარისხიანობას, იმიტომ ვამბობ. ვაგრძელებთ გათქვებას. თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გთხოვთ გამოიძენოთ ჩვენი Facebook გვერდიც, გამოიძენეთ ჩვენი YouTube გვერდიც, დაგვიკომენტარეთ. თუ რაიმე კითხვები ექნება, შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ, არ არის პრობლემა. ეხლა დავასვენებ 20 წუთით სითბოში. გავიდა უკვე 20 წუთი, როგორაც ხედავთ. თხევადი მასა გაორმაგდა სულობით, როგორც ხედავთ, ზემოთ ამოიწია. ეხლა ავიღებ 250 გრამ, 300 გრამ ფქვილს და დაიმახსოვრეთ, აუცილებლად რომ შეიძლება მეტის გამოყენება მოგიწიოთ, იმიტომ რომ ეს დამოკიდებული არის ფქვილის ხარისხიანობაზე. ამიტომ რა ფქვილსაც გამოიყენებთ, იმის მიხედვით უნდა გააკონტროლოთ ფქვილის, ანუ ცომის მასა, ფქვილის რაოდენობა, რა რაოდენობის ფქვილი დაგჭირდებათ ცომის მოზელისათვის. თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ, დაგვიკომენტარეთ, ვაგრძელებთ ცომის დამუშავებას. როდესაც შესკელდება ცომი და უკვე ვეღარ თქვებთ, ანუ ვეღარ უღრებთ, გადავდივართ ხელით მოზელაზე. მე პირდაპირ გეტყვით მეგობრებო, გამოვიყენე ერთიანობაში დაახლოებით 550-600 გრამი ფქვილი. ყოფილა მომენტი იგივე რეცეპტი სხვა ხარისხის ფქვილით მომიზელია და ყოფილა გამომიყენებინა 500 გრამი ფქვილი დაახლოებით. არ ვიცი, იმიტომ გეუბნებით, რომ დამოკიდებული არის ფქვილის ხარისხიანობაზე.
ვაგრძელებთ ცომის ამოზელას, როგორც ხედავთ, მე კიდევ ორჯერ დავამატებ ქვილი, ცოტა ოდენი. ეხლა ვუმატებთ Z-ს აუცილებლად სუნის გარეშე და ვაგრძელებთ ამოზელას. Z-ს იმიტომ ვუმატებთ, რომ ცომის დამუშავება უფრო გაგვიადვილდეს და არ მიიკრას არც ხელმა, აი ხედავთ, არც ხელმა და არც თქვენმა ჯამმა. დავახუროთ კარგად და დავასვენოთ ცომი დაახლოებით 1 საათი. დამეცვიეთ, ვისაც გიყვართ სიმინდის მოყვარულებო, ჩემი შვილისთვის მომზადე. მე გამოვიყენე დაახლოებით კილოგრამ-ნახევარი კარტოფილი. კარტოფილი გათალეთ, მეგობრებო, აუცილებლად კარგად და კარგად გარეცხეთ, სანამ მოხარშვას დაიწყებთ. არ დაგავიწყდეთ დაჭრაც. პატარა ნაჭრებად არ უნდა დაჭრა, იმიტომ რომ სუპს არ ვაკეთებთ, უბრალოდ უნდა მოიხარშოს კარტოფილი. ასევე გამოვიყენებ 4 თავ საშუალო ზომის ხავს. ხახვი დაჭერით წვრილად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაჩოფერებთ ხავს, უბრალოდ ხელით ვჭრით, ამიტომ აუცილებელი არის, რომ ხახვი იყოს აუცილებლად ძალიან წვრილად დაჭრილი. დავგვიდით როგორ ვჭრი. გადავგვაქვს ახლა ტაფაზე, ტაფა უნდა იყოს აუცილებლად კარგად გაცხელებული, მეგობრებო. არ ჭირდება ბევრი რაოდენობის, დიდი რაოდენობის ზეთი, იმიტომ რომ შეგიძლიათ შეგნით მაგალითად ჩაამატოთ პიურეში ან ნაღები, ან კარაკი არის უგემრიელესი თუ დამიჯერებ. კარტოშკაც მოიხარშა, უბრალოდ კარტოფილიც მოიხარშა და ჩავჭყიდოთ კარგად. წყალი მთლიანად გადაუგზეთ, მეგობრებო, არ დაგჭირდება საერთოდ წყლის შენახვა, მოკლება მასზე და მე შემდეგ დამატება, ესეც იცოდნენ ადრე. ჩვენ არ ვაკეთებთ ხევად პიურეს, ჩვენ ვაკეთებთ შიგ თავს ჩვენი ღვეზელისათვის. უკვე მოთუშული ხახვი შეგიძლიათ არ გააციოთ და ცხრად გადაიტანოთ პიურეში, იმიტომ რომ ის მაინც ცხელი არის და მე საერთოდ მიჩვენია, რომ არასდროს არ ვამზადებ არც თბილი კარტოფილით, კარტოფილს ერთი ღამით მაინც ტოვებ. ეს არის ის საკმაზები, რაც მე გამოვიყენე, მეგობრებო, არის შავი პილპილი, არის წითელი წიწაკა, არის ყველა რაოდენობა უკვე დაგიწერეთ და ერთიან რაოდენობაში მე გამოვიყენე დაახლოებით 1-1.5 ჩაის კოვზი საერთო რაოდენობით. აი უკვე ცომის მზად არის, ამოვიდა, დაახლოებით დამჭირდა 45 წუთი, 50 წუთი. საკმაოდ კარგად ამოვიდა და შევინახე მაცივარში. ეს არის უკვე მეორე დღე ცომის მაცივიდან გამოღება. იგივე როგორაც შიგ თავსიც ერთი ღამით დავტოვე მაცივარში და არომატები კარგად გაჩნდა ერთმანეთში და არის საუკეთესო და უგემრიელესი. და რა მინდა რომ გითხრათ ცომზე. ცომი არის კონსისტენციის ძალიან კარგი. არაფერი არ დაშავებია მაცივარში, პირიქით არის საუკეთესო. აი ამიტომ მინდოდა მეთქვა, რომ შურის ძიდან მომზადებული ცომი ჯობს, რომ ერთი ღამით მაინც დავტოვოთ მაცივარში. იმიტომ რომ მაშინ ყალიბდება ცომის სტრუქტურა. დამიჯერეთ, მეგობრებო. აი ხედავთ თუ როგორი ფაფუგი არის ცომი, არც მკვრივი არის. სამუშაოდაც ძალიან კარგი არის. გამომზადოთ ახლა ცომის გუნდები. ცომის გუნდები დამოკიდებული არის როგორც პერაშკის ზომაზე, თქვენ როგორაც გინდათ იმ ზომის ღვეზელი მოამზადეთ და ვაბურთავოთ ახლა კარგად და აუცილებლად მაცივიდან გამოღებულმა ცოლმა კიდევ უნდა დაიმსვენოს დაახლოებით 20 წუთიდან 9 საათამდე. დავაფაროთ კარგად და დავდავოთ სითბოში. სამუშაო მაგიდაზე მოვაყაროთ ძალიან ცოტა ფქვილი, ბევრი ფქვილი არ არის საჭირო და კიდევ ერთი აუცილებლობა შეეცადეთ, რომ საგვინველა ცომს ძალიან არ დააჭიროთ, ცომი არ უნდა იყოს თხელი. აუცილებლად. აი შეხედეთ, ახლა ავიღებ და გაჩვენებ ცისკეს, ცომის ცისკეს.
აი, ამ ზომის უნდა იყოს ცომი მეგობრებო სისქეში. ერთი სუფრის კოვზი, სუფრის კოვს ნახევარი საკმარისი არის და არ გეგონოთ რომ რა სისქეც დაინახეთ ცომის რომ ეს სქელი იყოს პირიქით, არის ძალიან ფაფუკი და სიმართლე რომ გითხრათ დნება ცომი პირში, როდესაც მიირთმევთ. კარგად დაუკვირდით ხელის მოძრაობას. აი, ეხლა აქ შევწყვიტავ თქვენთან საუბარს, მეგობრებო, ძალიან მალე შევხვდით. ავიღოთ მოზრდილი ზომის ტაფა, მეგობრებო, უვათავსოთ ზეთი უნდა იყოს ბლომად შიგნით, როდესაც ცომს ჩადებთ, დაახლოებით, როგორ გითხრათ ეხლა რამდენი, აი, ხედავთ რა ტაფაზე, მეგობრებო, თქვენ თვითონაც და დაიმახსოვრეთ, რომ კარტოფილის ღვეზელი აიღებს იმდენ ზეთს, რამდენიც თვითონ დასჭირდება, არ შეგიაშინდეთ მისი ცხიმიანობის, იმიტომ რომ მას არ აქვს ბევრი ცხიმის შეწოვის და გამოყენების ფუნქცია, არ შეგეშინდეთ, ამიტომ გეუბნებით ის იმდენს მიიღებს, რამდენიც თვითონ სჭირდება მოსამზადებლად. აი, ხედავთ თუ რა ფაფუკი გამოვიდა ჩვენი ღვეზელები, მეგობრებო, როგორაც კი მიიღებს ოქროს ფერს, უნდა გადმოვატრიალოთ. აი ის ბოლო, რომელიც გადმოვატრიალე, უბრალოდ მინდოდა მეჩვენებინა, რომ უფრო მეტი ოქროს ფერსკენ უნდა გადაიყვანოთ. ის იყო თეთრი, აი ხედავ უკვე რომ ღვეზელები უკვე მზად არის. შეეცადეთ მაღალ ტემპერატურაზე არ შეწვათ, იმიტომ რომ დამიჯერეთ, როდესაც გაზი ხურდება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ის ტემპერატურის შენარჩუნების მაგივრად ის იქ ემატება ტემპერატურა და ქვემოდან მოდის უფრო სიმხურვალე, ამიტომ რა თქმა უნდა, ზედით მეტად ცხელდება და ჩვენი ღვეზელიც დაგვეწვება სავარაუდოდ, მეგობრებო. ასე რომ შეეცადეთ მაღალ ტემპერატურაზე არ შეწვათ ღვეზელი. თქვენთვის არის უფრო კარგი აკონტროლებთ მით ფერსაც და მის მზადიანობასაც, მეგობრებო. ასე რომ უკვე ჩვენებით ყველაფერი გაჩვენეთ, საკმარისადაც აგიხსენით მისი ტემპერატურაზე მომზადებაც, აგიხსენით მისი ფერიც, აგიხსენით ცომის მომზადებაც. ამ რაოდენობის ცომში გამოდის დაახლოებით აი ამ ზომის 10-დან 12 ცალ ღვეზელამდე. არის უგემრიელესი ცომი და არის უგემრიელესი ღვეზელები. გისურვებთ წარმატებებს, მეგობრებო, გისურვებთ დამდეგ ახალ წელს და ესწალით მრავალს და კარგად ვზანდებოდეთ. შევხვდებით ძალიან მალე.